დღეს ჩვენ ვიმყოფებით ერთ-ერთ ძალიან ცნობილ ადგილას. ჩვენ გვექნება პატარა გამომძიებლობა და მე ჩავატარებ ექსპერიმენტს, სულთან კომუნიკაციას და ასევე მოვუსმენ საინტერესო ისტორიას, რომელიც ამ ტყეში მოხდა. ბევრი წლის წინ ეს იყო ჩემი დიდი ბაბუა და ერთ-ერთ საღამოსაც, როგორც გადმოცემით ვიცი, ეს ადამიანი უბრალოდ არ დაბრუნდა სახლში. ვგრძნობთ, რომ ის აქ არის, თითქოს რაღაც თვალიც მოგიკრავს და ეს არის დღემდე რაღაც ესეთი ამოუცნობი, გაურკვეველი, რაღაცას თითქოს ცდილობს, რომ გვითხრას. სავარაუდოდ ვფიქრობ, რომ ბაბუა თქვენს რაღაცის თქმა უნდოდა, ან დაუსრულებელი საქმე ქონდა.